تو خیلی سیز مارشی که نخیرم دم سیز مار و چرا بلایق وی تو امسا چخوای قاوید و کی پوب دید او دا موقو دید موقو دید ها مارا کویا کام از ما دیگه جا دید ما اتراغی باقلا مارد دا انا مای سرطت که سیز مارشی رو مزخد سو دیخت ای کام ازی دیگه جا خا اخا را مخصیم تو خیلی دو نخی سیز مارشی ای کام ازی دیگه جا خا دا ایسی قرار کویا მოკდი ვითომ არა არ მოკდი ჯერ წევეთ სავატყოფოში საგიყვანეთ გარეთ მოყვილი ვართ ახლა ბევრი ხალხი ხო გამაგდები ხო და იარა იქ არ გაგდეს მოდე გამოვდა ის რა ქვია ექიმი იმიდან რა ქვია პალატიდან და გადავა სამწუხაროთო ვერ გადავარჩინეთო აუ მოურთეთ ფხავილი წივილი კივილი მოკლედ გიგი არა ქვია გასვენება მაგდები რომ ხო ჯო თან არ დაგავიწყდეს გამაზმადე გეჯახა გასვენება შენი ხო რაც ხა სინათლეა მოდის რა ქვია კუბოდან მოდის სინათლე ნუ და ყვირი ვარ ტირი ვარ მეთქი ცოცხალია აღეთ და ეს მასე ადვილად არ მოკდებოდა ეს სინათლე მაგრამ არ ატე ბანდუ ეჯე ილა დოგრა გიდო მე უთხარი გააღეთ ეს იგი ცოცხალია მეთქი არ მომკვდა რა მეთქი რა ცხა ანათებს მეთქი სინათლე მეთქი გაახსენით აი კუბო და აი კამაზის პროჟექტორი ჯო ფარი ტრაქტი რა ჩატალა ეს ჯიბი ჟავამი ზენ კუდა იყო